ჩვენ ვართ იაშვილის კლინიკასთან არსებული სისხლის ბანკი და ვატარებთ აქციას გაიღე სისხლი გადაარჩინე ბავშვების სიცოცხლე და ამ აქციის ფარგლებში ჩამოვედი ზესტაფონში და გვეხმარება ზესტაფონის მოსახლეობა ამჟამად ვიმყოფებით ზესტაფონის მუნიციპალიტეტში. მოუწოდებთ მოსახლეობას რომ დაგვეხმარნონ, მოუბრძანდნენ და გაიღონ სისხლი და გადაარჩინონ ბავშვების სიცოცხლე. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და ყველამ უნდა გაიღოს და მიიღოს მონაწილეობა. თქვენ პირველად იღებთ მონაწილეობას ამ აქციაში? მონაწილეობას პირველად ვიღებ, კი. მეორედ მივიღე მონაწილეობა ამ აქციაში და ძალიან მინდა რომ დავეხმარო ლეიკემით დაავადებულ ბავშვებს სიცოცხლის გადასაზიდად.